Am განცხადებაში ჩვენ განმარტეთ რა შედის ჩვენს ფუნქციებში და რა არ შედის და ასევე დავით ახმეთ ძირითად პათოს ოზარს უბარის განცხადების რომ მართლაც საზოგადოებრივი მაუწყებლის ეს ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია არის საზოგადოების დროული ინფორმირება. მაგრამ ამ განცხადებაში ასევე განმარტეთ რომ ჩვენ როგორც საბჭოს წევრებს არ აგვაქვს უფლება წინასწარ ჩავერიოთ სიუჟეტების წარმოების პროცესში ან ასე თქვა რედაქციულ წარმოებაში. საინფორმაციო პოლიტიკა ზოგადად მართლაც არის დირექტორის ერთ-ერთი მთავარი პრეროგატივა და ჩვენ შეგვიძლია დირექტორსთან დავსვათ სწორედ ეს საკითხი დღის წესრიგში და სწორედ მასთან განვეხილოთ ეს კონკრეტული შემთხვევა. ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროთ რომ დავალდებულოთ რომ გვეპასუხა მისი ასეთ საჯარო მომართვისთვის. ჩვენი განცხადების მიზანია რომ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენოთ რა არის ჩვენი ვალდებულებები, რომლებიც გაწერილია კანონში მაუწყებლობის შესახებ. ჩვენ შეუდგებით ძალიან ჭიდრო მონიტორინგს, განსაკუთრებით კი ყურადღებას მივაქცეთ ახალი ამბების გამოშვებას, ამას გეგმავთ თებერვლის დასაწყისიდან, იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვესმის, რომ წინა საარჩევნო პერიოდში ობიექტურ, არამიკერძოებულ ახალ ამბებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს.